ჩემი ქალაქი კლავს ძალიან სწორი დასათაურებაა ზოგადად, იმიტომ რომ შეუძლებელია ამდენი ავტომობილის გარშემო ის უფრო ისე, რომ შენ ქალაქს დაარქვა ეკოლოგიურად სუფთა ქალაქი. ძალიან არამსიამოვნოა ეს ფაქტი, დარწმუნებულია გულისხმობში ყველას ასევე არსიამოვნოა ეს ფაქტი და ასევე ძალიან არასასიამოვნო ფაქტია, როცა ხედავ, როცა ძველი იპოდრომის წინ არის აშენებული აი ესეთი ამდენი კორპუსი, ხო? ამდენი გასაგებია, რომ თქვა სამშენებლო ბიზნესი არის განვითარებული დღეს საქართველოში და ყველა სულს იგივე თქვა ახალ კორპუსში ცხოვრება, რემონტის გაკეთება და ასე შემდეგ, მაგრამ არ უნდა იხეირონ ამით, რომ სარეკრეაციო ზონასთან გააკეთონ ასეთი რამ, ხო? და როცა შევდივართ სავარჯიშოდ, ჩემ მე და ჩემი მეგობრები ძალიან აფსიამოვნებს ეს ფაქტი, რომ ასე წამოჭიმულია ამდენი კორპუსი, ხო? და პლუს კიდევ ძალიან ცუდად არის ვითარება თბილისში და ზოგადად საქართველოში სპორტული აქტივობის კუთხით ვითარება. ნახე სტატისტიკა კიდევ ერთხელ გადავამოწმე და ავარტ ძალიან დაბლა მსოფლიო ქვეყნებს შორის, ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი, ასე რომ მეტი განათლება, მეტი სპორტი, მეტი ჯანსაღი აქტივობა და ნაკლები კორპუსის აშენება სარეკრეაციო ზონაში.